სოციალური ქსელები მოიცვა პატარა ბიჭის ამბავმა, რომელიც შავის ზღვის სანაპიროზე იზრდება. წელწადის 4-ვე დროს ყინვის ქარის წვიმის მიუხედავად ღია ცის ქვეშ ატარებს დღეებს. მაუგლი აჭარიდან, ნახეთ ელენე ცინცაძის რეპორტაჟში. სენები, სადაც სიტყვა კაი ნიშნავს ზღვას. არის კულტურები, სადაც ამ სახელს დედამიწის გასაღებების ცოლს უწოდებენ. ზღვის პირას მოთამაშია 11 თვის ოქროსთმიან ბიჭსაც კაი ჰქვია და ის ზღვასთან უფრო სწორად ბუნებასთან მყარ და ღრმა კავშირშია. მარტის გრილ, მაგრამ მაინც მზიან დღეს, ფეხსაცმელების გარეშე, ისე როგორც მთელი ზამთარი, ტანსაცმლით მხოლოდ გადაღებების გამო. როცა ვიბადებით, ბუნება გვაძლევს შესაძლებლობას, რომ გამოვიმუშაოთ ნებისმიერი თვისება. კაი შეუძლია შიშველი იყოს და არ სიოდეს. სიცივე მისი ცხოვრების ნაწილია. ხანდახან შემცივდება და ქურთუქს მოვიცვამ. ამ დროს კაის რომ ვაკვირდები, ის შიშველია და საერთოდ არ აწუხებს სიცივე. ბუნება გაძლევს ყველაფერს, ის არ გიწესებს ლიმიტს და არ აშენებს საზღვრებს. მთავარია სწორი ურთიერთობა დაამყარო მასთან. კაი 11 თვისაა. ერთი თვიდან ზღვის სანაპიროზე იზრდება, ჭამს დედის რძეს და ასევე ხილს, ბოსტნეულს და ყველაფერს, რასაც ვამზადებთ. კაი მარიცის სიცივე, არიცის ფეხსაცმელები, არიცის კომფორტი, როგორია ბინაში ცხოვრება. იმიტომ რომ სანაპიროზე იზრდება, ისე როგორც ადრე, ველურ ბუნებაში. იქნებ სწორედ ამიტომ, ბევრ ამესთან ერთად არც გაციება და ავადმყოფნა იცის. კაიმ ყველა სირთულე თავისით უნდა გადალახოს, ოღონდ მასთან ერთად სულ არიან მშობლები, რომლებმაც ასე ცხოვრების გადაწყვეტილება ჯერ თვითონ მიიღეს. თავიდან კლდეებზე ცოცვა რომ დაიწყო, მის გვერდით ვიყავი. საოცრება იყო, მან ზუსტად იცის სად უნდა დადოს ხელი, როგორ გადადგას ნაბიჯი და საერთოდ როგორ იმოძრაოს. ის არ ეცემა და კლდეზე საოცრად ცოცავს. ჩვენ მას არაფერს უშლით, ის იდებს პირში ქვებს, ხან სილას. ჩვენ ვაძლევთ თავისუფლებას. მე ვხედავ როგორ უშლიან მშობლები შვილებს ბევრ ამეს, მაგრამ მგონია რომ ხშირად ბავშვებმა ჩვენზე მეტი იციან. ბავშვი არის ძლიერი, რა თქმა უნდა, ამაში დიდი წვლილი მიუძღვის აი ამ რთულ პირობებს. ბავშვს უნდა ჰქონდეს შეხება მიწასთან, წყალთან, ბუნებასთან, ცხოველებთან, მით უფრო ძლიერი იქნება ის ფიზიკურად და მით უფრო კარგი იმუნიტეტი ექნება. არ შეიძლება რომ ბავშვი გავზარდოთ სათფურის პირობებში. მე მქვია კრისტინა, ეს კაი, კაი ვიცი. მე მქვია დიმო. ყოველი დღე მზის პირველ სხივთან ერთად იწყება. და რადგან ჯერ ისევ ცივა დიმა ტყისკენ მიდის, რომ უკვე ჩამოცვენილი ტოტები მოაგროვოს და ასე გაათბოს ოჯახი. გზად ლიან დაგები. მატარებლის ხმაური ახსენებს დროს, როცა დატოვეს დიდი ქალაქები. გამოექცნენ ქაოსს. დაივიწყეს ყველაფერი მატერიალური. დასახლდნენ სიმშვიდის, ან როგორც თავად ეძახიან ბედნიერების კუნძულზე, ციხის ძირში. მომწონს საქართველო და ეს ადგილი განსაკუთრებულად მიყვარს. მინსკიდან პირდაპირ აქ ჩამოვედით, როცა პანდემია დაიწყო, ყველა მოგზაური ჩავრჩით. მერე ნელ-ნელა ყველა მიმოიფანტა. ჩვენ კი ამ საოცარ ბუნებაში დარჩენა გადავწყვიტეთ. მე შემთხვევით ჩამოვედი საქართველოში. რამდენიმე კვირით დარჩენას ვაპირებდი, თუმცა ისე მოხდა, რომ არსად აღარ წავედი უკან. წლების წინ სოფლიოში სამოგზაუროდ დიმა ბელორუსიდან წავიდა. ზუსტად ამ დროს დედამიწის მეორე ბოლოში სამხრეთ ამერიკაში ესპანელი კრისტინა მოგზაურობდა და პანდემიის დროს შემთხვევით მათჯერ ზღვის ეს სანაპირო, შემდეგ კი ერთმანეთი იპოვეს. ჩვენ დიდ ქალაქებში გავიზარდეთ, ბინებში, კომფორტში და როცა ველურ ბუნებაში ცხოვრება გადავწყვიტეთ, ბევრი მუშაობა და დრო დაგვჭირდა შესაგუებლად. რევოლუციურ გადაწყვეტილებებს ოჯახი თავიდან ეწინააღმდეგება. თუმცა მერე ყველაფერი ლაგდება. ესპანეთში ვცხოვრობდი, მაგრამ ვიცოდი რომ არ მინდოდა ეს. იქ თავს არ გრძნობდი კომფორტულად. როცა წამოვედი, ჩემებს ეგონათ რომ გავგიშდი, მაგრამ დროთა განმავლობაში დაინახეს რომ ვცდილობთ ვიცხოვროთ მარტივად და უბრალოდ შეეჩვივნენ. ორი წლის წინ გაიგეს რომ მათ ორეულს მესამე ახალი სიცოცხლე ემატებოდა. ზღვის პირას პატარა სახლში ორნი იყვნენ. მშობიარობა ექიმის გარეშე. კრისტინას დიმა ეხმარებოდა.
ასე დაიბადა კაი და ყველაზე ამაღელვებელი წუთები მარტოებმა განიცადეს. მე ჯერა ქალის ძალის, როგორც ცხოველები აჩენენ შვილებს დახმარების გარეშე, ისე შეგვიძლია ჩვენც. აქვე პატარა სახლში წყლით სავსე გასაბერ ბასეინში ვიმშობიარე, დიმა მეხმარებოდა. როცა ხედავ ახალი სიცოცხლე იბადება, ეს საოცრებაა. ჭიპლარი არ გადაგვიჭრია, სამი დღის შემდეგ ბუნებრივად მოშორდა. ჩემი ცხოვრება მთლიანად შეიცვალა ორსულობის და მშობიარობის შემდეგ. მას შემდეგ დიმამ სახლის მშენებლობა საკუთარი ხელით დაიწყო. ბამბუკის კარკასი კლდის ქიმზე, სანაპიროს კიდეზე. ცოტა მაღლა, რომ შტორმა არ დაანგრიოს, რომ ქარი ვერ მოერიოს. ზღვის გამორიყული ნიჟარებით, წყალმცენარეებით, ფერადი ნაჭრებით და ფარდაგებით. ოთახის ცენტრში მოწყობილი კერიით. ეს მათი სახლია. სახლის გაკეთება როცა გადავწყვიტე, ერთი ქართველი ბიჭი მოვიდა და მითხრა: ხეები არ მომეჭრა. მან მაჩვენა ტყეში ქარისგან მოტეხილი ბამბუკები. სწორედ ამ მასალით გავაკეთე კარკასი. პირველი ზამთარი გავატარეთ ამ სახლში. იყო თოვლი, ყინული, დიდი ტალღები და ქარი. ქარს უნდა და ჩვენი სახლის დაანგრევა, თუმცა ის მყარი აღმოჩნდა. აქ სრული კომფორტი გვაქვს. როცა იღვიძებ და წინეს ხედი გაქვს, უბრალოდ ბედნიერი ხარ. საჭმელად ბოსტნეული, ხილი. გასათბობა ჩეშა. აქ არც შუქია და არც ინტერნეტი. მერე კაის ძილის დროც დგება. ჩვენ არ გვჭირდება ბევრი ფული, თუმცა პატარა დანაზოგი გვაქვს, რაც ოჯახმა მოგცა. ვყიდულობთ საჭმელს, ხანხეებიდან უკრებთ. ტელეფონები აქვთ, თუმცა მაშინ იყენებენ, როცა ოჯახებს უკავშირდებიან. სხვა შემთხვევაში თურმე კაი ნერვიულობს და ასე ცხოვრობენ, შორს ახალი ამბებისგან, სტრესისგან და ნერვიულობისგან. გვაქვს ტელეფონები, ხანდახან ვიყენებთ სოციალურ მედიას, მაგრამ ახალ ამბებს არ ვეცნობით. ეს სხვა რეალობაა ჩვენთვის. არ მაინტერესებს რა დროა, რომელი საათია, რომელი რიცხვია. ზის მიხედვით ხვდები ყველაფერს. ციფრები არ არის მნიშვნელოვანი. ისინი არაფერს არ ცვლის. როცა მობილური ტელეფონით ლაპარაკობთ, კაი ნერვიულობს. მას არ მოსწონს ეს. გვანიშნებს, რომ უნდა მოვშორდეთ ტელეფონებს და მას უნდა მივაქციოთ ყურადღება. კაის არ აინტერესებს ტანსაცმელი. ის ყველაფრით ბედნიერია. მე ვგრძნობ, რომ მისთვის მნიშვნელოვანია ჩვენ როგორ ვართ. თუ ჩვენ კონფლიქტი გვაქვს, ეს ძაბავს და მაშინ ტირის. ხოლო ჩვენი სიყვარული და ურთიერთობა არის მისთვის მთავარი. და რას აკეთებენ მთელი დღეები? როგორ მიდის მათი ერთი შეხედვით უცნაური, თუმცა მყუდრო და უდარდელი ცხოვრება? თურმე მას შემდეგ ბევრი დრო გაჩნდა ერთმანეთისთვის და უფრო ბევრი სიყვარულისთვის. დროსეირნობისთვის, თამაშისთვის, საუკეთესო, ყველაზე ძვირფასი წუთების შეგროვებისთვის. თუ ვერწმუნებ, რომ ყველაფერი, რაც გარშემოა, იმისთვის კი არ არის, რომ გაგანადგუროს, არამედ პირიქით სიყვარულისთვისა, მაშინ ყველაფერი კარგად იქნება. ჯერა, რომ ყველაფერი ისე ხდება, როგორც უნდა მოხდეს. არ ვაწყობთ გეგმებს, უბრალოდ ვცხოვრობთ და ვართ ბედნიერები. ვაგრძელებთ გზას. გვინდა შევიცნოთ, როგორი ვიყოთ უკეთესები, როგორ დავეხმაროთ საკუთარ თავს და სხვა ადამიანებს. ეს სრულიად საკმარისია. და როცა მზე ზღვაში ჩადის, ჰორიზონტი კი წითელ ფერებში ეხვევა, ერთად მედიტირებენ. გეგმებს არასდროს აწყობენ, უბრალოდ ცხოვრობენ და ველურ ბუნებაში საკუთარ თავს, საკუთარ სამყაროს ეძებენ. ეს არის მათთვის გზა ბედნიერებისკენ, რომელიც თურმე ყოველდღიურია.